Tamam, yani tekne baratın odamları ay saracağım. Ay esen ya, bir eseracağım. Ay şavetler. ახალციხის პირველ ბაგაში, რომელიც ადმინისტრაციული შენობის წინ მდებარეობს, ორი დღეა თობით ლეიბი მზეზია გამოფენილი. უბრალოდ მოხდა გამოზეურება, არ შეიძლებოდა ეს რომ დადებული ლოგინი ჩემი სისტემა. ესენი ახლა გადაირჩევა, რომელიც არის კარგ მდგომარეობაში, რამდენ ბავშვსაც ეყოფა და ვისაც არ აქვს საშუალება იმისი, რომ ლეიბი მოიტანოს დაწვება ის ბავში, ვისაც უნდა სახლიდან მოიტანოს და თავისი შვილი იწვეს თავის შეკერილებზე დაწვება იმ ლეიბზე. მშობლები კამერასთან არ საუბრობენ, თუმცა 12 გამოკითხულიდან არცერთი მათგანი არ ადასტურებს, რომ მათ ბაღში ლეიბების მიტანა შესთავაზეს. ასევე არცერთმა მათგანმა არ იცოდა, რომ მათი შვილები დაბინძურებულ ლეიბებზე იწვნენ. ერთი პრეტენზია არ მქონია, ეხა ორი ბავშვი დამყავდა და ერთი პრეტენზია არ გამჩენია და თვითონაც აღნიშნავენ, რომ აი არაფერზე არ მქონია პრეტენზია, ძალიან კმაყოფილი ვარ. ლეიბები თუ მიქონდათ? ლეიბები არ მიქონდა. და თქვენ იცით თქვენი შვილი როგორ ლეიბებზე, ორივე როგორ ლეიბზე იცნენ? ხა იქ ნამდვილად არ ვიცი. და რა ვიცი, მე მგონი რომ ესეთ ლეიბზე არ დააწვენდნენ, არ ვიცი. პირველი ბაგაბაღის მენეჯერი თამარ ქიმერიძე კომენტარს არ აკეთებს. კერძისია დამლაპარაკებოთ, მე აგიხსნით და თელ პრობლემებსაც მოგახსენებით. ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელი კი ირწმუნება, რომ ლეიბების შესაძლებლად ბიუჯეტში თანხა წლის დასაწყისშივე გაწერეს. თუმცა ამ დრომდე მათი განახლება იმ საწარმოში მიმდინარე სარემონტო სამუშაოების გამო ვერ მოხერხდა, რომელშიც ლეიბები უნდა შეკერონ. 2015 წელში ჩაიდო ბიუჯეტში, იმიტომ რომ ქალაქის მერი მოვიდა თუ არა, ხმამაღლა შემიძლია თქვა ეს პირველი იყო ის, რომ ბავშვებს ლეიბები უნდა გამოეცვალოს. თანხა არის ამისთვის გამოყოფილი 4900 ლარი, ეხლა ნახევარი უნდა შეიცვალოს, 4900 უნდა შეიცვალოს შემდეგ ახალი წლის მეორე წლისთვის. ბაღების გაერთიანება მატყლის გადამამუშავებელ მცირე საწარმოსთან ლეიბების განახლებასთან დაკავშირებით მოლაპარაკებას რომ აწარმოებდა, ამაზე ამავე საწარმოს წარმომადგენელი თამარ წიქარიშვილიც საუბრობს. ქალაქის მერიასთან ჩვენ ამ ეტაპზე ხელშეკრულება არ გვაქვს გაფორმებული, მაგრამ ერთი თვის წინ გქონდა ჩვენ საუბარი იმასთან დაკავშირებით, რომ ახალციხის საბავშვო ბაღების მთლიანად ლეიბები და საბნები უნდა განვაახლოთ, ანუ აქ ამ საწარმოში, სადაც ერთი თვის განმავლობაში მოხდება ფაქტიურად ხელშეკრულების დადებაც და ყველაფერი ამის მომსახურებაა. მაგრამ ახალციხის საბავშვო ბაღებში სასწავლო პროცესი ორშაბათ 7 სექტემბერს განახლდება. პირველი ბაგა 60 ბავშვს მიიღებს. მიუხედავად ბაღების გაერთიანების ხელმძღვანელის განცხადებისა, რომ დაბინძურებული ლეიბები გასაახლებლად გადაარჩიეს, მათი ნაწილი უკვე იმ საწოლებზე გაამზადეს, რომლებზეც სასწავლო პროცესის განახლების შემდეგ პატარებს დააძინებენ.